ამ წუთებში ქობულეთის შემოვლით გზაზე სპეცოპერაცია მიმდინარეობს. საგამოძიებო პროცედურების ამსახველი ვიდეო TV25 ფაქტის თვითმხილველმა მიაწოდა. სავარაუდოდ დაკავებულია რამდენიმე ადამიანი. შინაგან საქმეთა სამინისტროში არ გვითხრეს რა მუხლებით მიმდინარეობს გამოძიება ან რის საფუძველზე აიყვანეს რამდენიმე პირი. ჩვენი რეპორტიორი მომხდარის დამატებით დეტალებს ამ წუთებში არკოს უფრო ვრცლად დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში ცხრის ნახევარზე კი ამბობთ.